ხე დალია ხალხო ვერ მოვასწარი რომ გადამეღო კოვზია მოიღე დედიკო იქ დადე გადავწმენდ ხერთულებს ისაკ მიეჩვია გოდეს მოსწონს ეგ აურევ დედა მე კიდე თუ გინდა კოჩაღი ხარ ე მით არ წე არ გინდა კოვსი ერთი ხმობი დავსავ კაი ბიჭი მოსწონს გოდეს ეგ თავისი თითხოს დღეს დილი თავისით მომთხოვა შეგერკოს დედიკო კაი ბიჭი ხარ სუპერ ბიჭი ჩემი გარეცხილები უი სადმო მაქვს აი ეხლა მათ ამოვრეცხა ესენი გარეცხილები მიდევს აქ და გადასაწმენდი მაქ მოკლედ ვაჭრევე ხა ამათ და მერე კიდე რამეს გავაკეთებ გოდემ არ მიირთვა გეგას და ადას კი ვაწამე ბოლომდე ჩემი გემრიელები ადა რატო იყოფე შითიც ბუა დედა შეიძლება დე პეპას უყურებს ყავას გავინცადებ და მოვა მე ჩავიცმე და დავლიოთ მოგესალმები ციფასებო როგორ ახართ? როგორ გიკითხოთ? მოვედი. ასვლის რო ალყო ჩვენ ხმერთო ის რომ მეჭირა სად დავდე? იმას ხარ არ ჩემი საყურეები? ბიჭოს საყურეები მქონდა ხელში. არა არ მომიხსნია. თურმე არ მომიხსნია. ცეკვაზე უნდა წავიდეთ მე და გოდე. ავამზად მაქვს და ფრჩხილები აღარ მაქვს ზეფასებო. იმდენი ის გახდა ეს ჩემი ფრჩხილები სალაპარაკო. თითქოს და სულ მქონდეს, რომ მოგლეთ დამემტურა და აღარ მაქვს. ეს თაფლი ეგ მწოლი რო დადის, რომელსაც ჩვენ დავყვებოდით თუ გახსოვთ მე ვიდეოც მაქვს. ვარშოტკით ჭგალში იმას ვაყიდინეთ, მოვატანინეთ რა მოგვეთ, თუმცა გინდა უთხარით. ერთი კოზიღა მქონდა დარჩენილი უკვე. გოდესთვის. ხო და აქედან გამომდინარე არ გამისწორებია ჩოლკები. ცოტა ხმას დაუწია იმ პეპას დე. არ გაბრაზდეს ის გოგო ისე. მუხა მოვიდა. მე ისე უნდა წავიდე. როდის? ოღონდ არ მომიწევია ბოლომდე. ცეკვადან რომ მოვალს, თორე აბა რა უქნა? შეიძლება ზუგიჩი მომიწიოს ასე. კაი, მარა ჯე მოიცადე სამამდე სამის ნახევრისკენ მოვალთ. მოკლედეს. აჰ, კბილიც მაქ მოვიტან რამეს. აიცად?
ერთი ისაც უნდა დავიდო. მადი! დედო! ორის 20 წუთზე იქ უნდა ვიყოთ. რა ჭამო და ჩაი დალიე? კარაქისთან, პურისთან. სოუზიცი უნდა იყოს იქ, ან და გახსენი გაქვს, გაუშვიდე და. გაუში ხან წეწება. მამი შედო საძმე მაცი არ შედო მე გადავასხა საძმე ბოშო აჰა აჩი სადაა ახალ გადავასხა შოკოლადი გამოიტანე კაცო ბანკებს მე ჯერა აჰა ჰა გერადა აჰა ის არ არის შოკოლადი ეს არის ამას არ ჭამ შენ ჩის იქი ეს არ გიყვარს თქვენ ეს უკა ხო წახოთია გამოგზავნის ფული ცალკე ხო უნდა და მოდალის თუ ო მაგ გუშინდელი სამის სიასამაგიერო ა მერე მამა და კარტოფი შეუწოვან რამე. კარგა ხანი ახლა ვერ ჭამიათ. საფეთქი მინდა. მოკლედ ახლა დალაგებული მაქს, ყველაფერი არ მედადება მარტო იქ დავყარე მოხალხე გასაცემი. რაღაც თვითონ მომჟავე მოაქ კიდე დარისია ვეგარ ამჟავებული მაწონი რომ მიირთვათ აი ეგრე იმ არაჟანს რაღაც დამწვრის გემო ქონდა და ვერ გავიგე ვერაფერი პირველად კიდე რომ ჭამე ცოტა მაშინაც ქონდა და წუხელ გამიჭამე და მაშინაც ანუ წუხელაც აი ეს კი მიყვარდა მაგრამ რა რატომღაც მინდა აი მინდა რატომღაც რა ვიცი ამ ჩემპიონს ვერ გავიგე ვერაფერი ხან რა უნდა ხან რა შოკოლადი ხან ის მომწონს ხან ის ვერაფერი ვერ გავიგე ეს მიყვარდა მაგრამ რავი რატომღაც არ მინდის ხა ვასწე მაცვია და ხერსაც მე მოიცმე გოდეს უძი მოვაცრე და წავა დაბლი დაბლი სიტყვაში იყო ალბათ მაგიტო ვერ ვაცრობ აი იყოს მაგას არ შეჭამი დარჩა წუხებ კომენტარებზე პასუხს მოვჩი სადღაც ესე 4 საათს წუთები იქნებოდა არიყო ნახევარი მთლად იმიტომ რომ უკვე მეძინებოდა საშინლად დამჩა კიდე ბევრი და ძალიან დიდი ბოდიში უპასუხებ აუცილებლად აი უნდა ჩავიგდო თავისუფალი დრო რომ უპასუხო მე ეს კაცი მეჩხუბება ღამე ძილი არ ყოფნისო მე ცუდად ხარო მე ასეო მე ისეო და დაიძინეო და მაგიტომაც მაგრამ მაინც ისე მეწებებოდა თვალები რომ ძალიან მეძინებოდა
აი ძალით ძალით უწერდი ხონდაც კიდე უპასუხო კიდე კიდე ერთი კიდე ერთი კიდე ერთი და აუცილებლად გადავწვიმ პასუხს იცით რომ არასოდეს არ დამიტოვები არც ერთ კომენტარი უპასუხო მუხა ისე ჩატოვე და წავა თავისით მერე. საჩატოვე ვერ ჩატოვე თორე. აა, ფერო ჩადის. მაშინ ეხა იცი რა ქენი? ის პატარა რომ იდევს იქ, ნახე გამოაღე. გამოაღე. აი ცოტა რო არის, იმაში ჩატოვე. მე ისე ჩატოვე და სულ დაიცალა ბოლომდე. მაშინ ბატონი. ხედავთ, მე რო არ მყავდე, დაიკარგება ეს კაცი. მოკლედ. გუშინ მომეწონა ერთი კაბა. მაგრამ მე ძვირა 90 ლარი არ ღირდა ის კაბა. თან ატლასი, ხელი ატლასი. უბრალოდ წინ სტილი მომეწონა. და რო ჩავიცი მომიხდა, იყო. აი აქ მუხლანდე, თლად მუხლანდე იყო. ჩულეკამდე. არ მიყვარს ხოლმე იმ სიგრძის, მაგრამ კუსლებთან ძალიან ლამაზი იქნებოდა, იმიტომ რომ წინ ესე როგორ გითხრათ, ჩახსნილი იყო. მწვანე ფერის იყო, სხვა ფერი არ იყო. აი ვარდისფერი რო ყოფილიყო კიდე. რა გითხრეს იგი? თეთა რა კარგად. ის მითხრეს. ვიღაცები შემოვიდნენ კიდე ორი პიდველები. ორი კაბა იყიდა იქ კიდე ვიღაცა. თითო-თითო რა, ორი ადამიანი შემოვიდა და იმათ მოეწონათ. მარა ჩემზე უფროსები იყვნენ ისინი და მოეწონათ უფრო ისეთი აიღეს რა როგორ გითხრათ ქალური და მე არ მინდოდა რაღაცნაირი მინდოდა რა მეც არ ვიცი ხოლმე აი რომ დადივარ თან მერიდება აი ხა იმ გოგო კარგიო ჩაცმაო უფასო არიო კაცო რომ გაიზომავდა რაღაც ან საცმელსო და მაღაზე არ არის პრობლემაო მარა მე იმის ის მაგ კიდე რიდი მერიდება რომ აი ამდენ კაბას ჩამოგიხსნის ადამიანი, გაიზომავ, შენ კიდე არ მოგეწონება და ისევ ისე მიდიხარ იმ გოგონ კიდე მერე ისევ ყველაფერი დაალაგოს, ჩამოკიდოს. რა ვიცი, მერიდებოდა, მაგრამ ზუსტად გავიზომე, სადღაც 3 კაბა მგონია, თუ 4. გოდე ჯუჯღუნებდა, დედიკო წავიდე, დედიკო წავიდე, დედიკო წავიდე და მერე ჰა, დამანებე ერთი თავი თქო, იმიტომ რომ არც იყო დიდი ის რა ქვია არჩევანი ზუგდიდში უფრო მეტი არჩევანია სიმართლე გითხრათ მე იქეთ შევედი კიდე აი იქ გოდეს კლასელის დედა რო იყო ფეხსაცმელზე რომ მივედი თუ გახსოვს მაშინ აი იქ მივედი ფეხსაცმელიც ნახევით ომ იმ ქალს გამოათვლეთ მაგრამ შარვალთან არ მომეწონა ბატინკები იყო უბრალოდ შარვალთან არ მომეწონა იმიტომ მე ხო სულ შარვლები დავდივარ და მიყვარს შარვალსაც რო ხდება ეგეთ ფეხსაცმელი. თუ ყიდულობ შარვალსაც უნდა უხდებოდეს და კაბასაც. ეგეთი უნდა იყოს. ვაი ჩუ პუნტი. ვიდო. მოხარ გინდა. არის ის. შეიძლება ჩამდი ის არის. მე მინდა იწელება იმას ახლა. აი მომეწერვა. ესენი ყველა ნაჭამები არიან. გოდემის დალია და მაგისმერე საჭმელი აღარ მოუნდა. რო აბდექით მეუბნება დედიკო არ უნდა გამიმზადო კვერცხი. ძალიან გემრიელად სვამს მაგას.
რა? კვერცხი უნდა გამიძადო? ოო, კვერცხი თავაგეთე, მე კვერცხი უნდა. იცის როგორ არის? იცის როგორ არის, იცის. და სვანსვანიც? აბა. დიდი კვალი უნდა გამიძადო, ისე გემრიელად. ეხა მიქსერით გავაკეთე. ზოგჯერ ისე რომ ვაკეთებ, არ მოსწონს, მაგრამ მაინც სვამს, ჩემი ხათრით და. დღეს მიქსერით გავაკეთე, საერთოდ არ გაჭირებია ეგენ ნახეთ თქვენს. ძალიან გემრიელად დადე. ეხა ცეკვაზე. მოსწონს. გუშინას გაიძახო და როდის მექნება ცეკვა. დედიკოს საერთოდ სიარული მითხო უყარს რომ ხაჭაპური აქვს. წყალი აქვს. სათამაშო აქვს, ორლარიანი გინდა სამიანი იყოს აქვს. იმიტომ უყვარს შენ. შენ შერო დაყავს. მიყავს და მოყავ შიერი აქეთ ბავშვი. როდის და ხმეტო, უნდა მოყვე. ლია ხო იცი შენ? დედა შენ მაწიცის ლია. გიოზა ბაჩაზე და ჩემ მეზობელი ხარ. დაბადების დღეზე მეუბნება რომ ჩემს დაბადების დღეზე თათიაო შენო ქალაქში წამომყევიო და ნახეო შენო მე რა სიურპრიზი გაგიკეთო და კაი მეთქი. იქეთხო ფეხით წამიყვანა ქალაქში. რაღიდა 50 თეთრიღი და ციფასებო მარშრუტკა. გზავრობა. იქეთ ფეხით წამიყვანა. და ლამსიშო რამდენია მუხამით ხალი საჩინოდან წარენჯეხამდე. როარ მომატყო ხალხი. 6 კილომეტრი? ხო და ეხა როდესაც მარტო მე არიყავი მისი ბიჭიც იყო. როდესაც უკვე ან კამფეც გიყიდი თან რაღაცაო და მიადგა მას, ნახეთ ერთი ქალი. არ ვიტყვი მას სპეციალურად არ დავასახელებ, მე გეტყვი შენ. ხო და ესე უბნება ეხა რომ უნდა გიყიდოს ამ რაღაცა ბავშვების შიმშილი დაიხოცნე და ასე შემდეგ. ეს ქალი ეუბნება, ოხე ხამაძე დახარჯა ფულსახში რომ წაიყვან იქ შეჭამენ საჭმელსო და არ დაუჯერა მას. ხო და წამოვედით სახლში, მოვედით. თუ არა ეს ფეხები ძლივს მოვდივარ, ბავშვი ყავ კაცო სადღაც ესე მეხუთე, მეექვსე კლასელი მეტი არა. 12 კილომეტრი წინ დაუკან ფეხით რომ ივლი ბავშვი. ძლივს მომახციეთ მართლა. აი სამივე ბავშვების სიცოცხლე ამას გეფიცებით, ამას თუ ტყუილს ვამბობდე და ეს იმ ქალისთვისაც მithქვამს ჩემს სამეზობლოში, აი ხო იცი, აგერ მოხრანი მიცის რა, რომ აი იკრიბებიან ჩვენთან ხოლმე ყავასე. მოდიან ხოლმე ქალები დილიდგინდა შუადღეგინდა და ანუ სულ არიან ხოლმე ჩვენთან იციან ეგ. სადაც რაც ჭკალში არ მინახია მე მაგალითად, მე ნატრება რომ აი ვიღაცა შემოვიდეს. ხო და რო შეიკრიბნენ ეს ქალები, ხა ხო ვერ გამოვთქვამდი მანამდე იმას, რა ქვია. მაგრამ გზაში კი ვეუბნებოდი, ლიაწი არ გამოყვები, გამორიცხული არ გამოყვ, ჩემ გვერდზე სახლში ცხოვრობს. ვიცა ჩემმა სახლი რა აშენა, რომ გაჩვენე სახლსა შენ ვიცა ჩემ მეთქი, ამ მის იქით მოჩანს 200 ფულიანი სახლი და იქ ცხოვრობს. მაგრამ იმის ბრალი არ იყო, აპირებდა ყიდოს და იმ ქმა შეაცდინა რა კიდე. მე არაფერი არ მიმქონდა თანხა. სიურპრიზი გიკეთებოდა დაბადების დღეზე წამიყვანა თან თებერვალში. თქვენ წარმოიდგეთ, მაგრამ იყო, აი ძალიან ზიანი ამინდი იყო, პაპანაკება სიცხე იყო, რატო იყო ამით. ხო და ამ ქალებთან მომყევი ეს ყველაფერი, აი ასე გამიკეთა მეთქი და იმ ქალს დაუჯერა თქო, რომ აი სადღაც მივიდა, რომ ერთი კამფენი კი უნდა ეყიდა ჩემთვის და მისი შვილისთვის კიდე და აი სახში წამოგიყვანა ისე. მაგის მერე რამდენი ხანი მეხვეწებოდა ხოლმე წამომყვეძა, არ მიყვებოდი ხოლმე და მერე მეუბნება რომ მართლა ნახე არაფერი ისეთ მსგავსი არ იქნება, ოღონდ შენ წამომყვევი, ოღონდ მერე ყოველთვის აი რომ ალბათ ის ახსენდებოდა ის თავისი ძველი ეს საქმე თუ რაც იყო რა, ეს ახსენდებოდა ალბათ ქალაქში რომ წამიყვანდა და თათია ამას შეჭამ, იმას შეჭამ, რა გინდა მაინც, ან წყალი არ გინდა, ან ის, ან ის. მე ვარ ეგეთი. ანუ არ ვიცი ხოლმე ვინმეზე, აი ეს მინდა, ან ის მინდა. ხო და ჩემი ხასიათიც იცოდა თან მე რა მიყვარს, ხო, ანუ ბავშვები ერთად გაზრდილები ვიყავით, ხან მის სახლში ვჭამდი, ხან ჩემთან ჭამდნენ და ასე შემდეგ, ამიტომ იცოდა იმ ქალმაც მაგალითად და თუ მივიდოდი ალბათ 1-2 ლარს თუ დახარჯავდა ჩემ გამო, იმიტომ რომ მეც ანუ მორცხი ადამიანი ვარ და არ მიყვარს ეს სხვის ხარჯზე სიარული, არ მიყვარს ხოლმე. და მე გამოისყიდა თავის დანაშაული. აი ეგეთი რაღაც გამიკეთა. და მე კიდე სულ თუ ვინმე მიმყავს, აი მეც ის მახსენდება რომ მეც აი იგივენაირად არ მომიქცეთ, ხო და
საერთოდ ყოველთვის ეგრეა, გზის ფულს მოვიტოვებ ცალკე და თუ რამე მაქვს, ბავშვს უნდა ვაჭანო საჭმელი, იმიტომ რომ გზაში ადამიანს შივდება, მე მომშივდება პატარას კი არა. ვიცოდი რომ გოდეს უყვარს, ხაჭაპური უყვარს თან. ყოველთვის იქ თუ მივდივარ, ყოველთვის ას შეხედავს ხოლმე და გაივლის, არ მეტყვის დედიკო ხაჭაპური. ზოგჯერ იტყვის თუ რაღაც ისეთ პიკი აქვს, მაგრამ ზოგჯერ არ იტყვის, უბრალოდ რომ შეხედავს ხვდები რომ ხაჭაპური უნდა. იქ არისო მე იმ შეზმეზობელთან არისო თუ ვინ არის იქ რომ მუშაობს. რომ ყიდულობდით სულ ბაზრიში კი. და იქ უყიდე მე გარეთ, კარგი ისინი რო აქვთ. მე რომ მომეწონა ის ხაჭაპური. სამნახევრიანი უყიდე ხოლმე. ხაცან კონ, ა? ო. მეგრულიც კონდათ ის სამლარიანი, მაგრამ ცივი იყო და ცივსეს არ შეგიჭამდა და ეხა 50 თეთრის გამო თუ აჭმევ ადამიანს უნდა აჭამო. მეგრული. ესეთი ამბები ხდებოდა ძვირფასებო 5 წუთი. ხაფიმზადა ბრძოლისათვის. კა. ძე ხა ხვალე ყოფა და ზევისთვის აღარ მაქვს. ესე იგი, ყოფნის ის 1 ლიტრი რძე, ერთხელ გავაკეთე ფაფა, ორჯერ დავალევინე. მოკლედ 3 დღე ყოფნის მხოლოდ. ეს რა ინა? ფაფიანად. სიფრიმ. მაშინა ამ საღამოს უნდა უთხრა რომ ხვალ დილისთვის გამოვარდო. დურეკე და? დურეკე და უნდა მივიდე მაინც პური, პური გვაქვს? არა მგონი რა იყოს, ერთი ცალი იქნება თუ არა. ხო? ბული ვაფშე მიზე გუშინ ჯამი პური საერთოდ. არა. არა. ჩემ მეზობელი გოგო მე სწრაფად დიხანი არ ამოსულა და სულ იმას ვამბობდი ვაიმე რამე დაწყენილე, რამე რა გავაკეთე ეგეთი რომ აი რამე ხანია და არ ამოსულა თქო და ისედაც ამინახიებ და მოხამბობდა ხოლმე რომ რომ ვამბობდი ამას ისო. არა გოგო შეიძლება არ არიანო თორე რას ამბობ გუშინ მოვიდა. აი მე ამას ფიქრობდი მეთქი რომ არიქა რამე ისეთი გავაკეთე ან რა რა მოხდა რომ არ ამოდის თქო და ჩემს კექს ვადიდებ ვაქებ ვადიდებ და მე უნდა რა ой შენო ერთიო შენს ნახელებ შენ არ უნდა აქო სხვა უნდა შეაქოსო და ეგეთი შემთხვევა მქონდა მქონდა რა ყველაფერი მე უნდა შემთხვეს თუმცა მქონდა ეგეთი შემთხვევა რომ ის რა ქვია ა გოგოს ეუბნებიან რაღაცაზე არ გიხდება. მაგალითად აი გრძელ თმას ეუბნებიან არ გიხდებაო და არა და ყველაზე ძალიან უხდება ამას გრძელი თმა და მახსოვს რომ ესაო გადააწყვეტინეს რა ამ გოგოს რომ შეეჭრა ეს თმები. და გავდივარ და მესმის ნახე შეიჭრისო და აღარ ექნება და ანუ ის სიამოვნებდაც რომ ის შეიჭრი და იმიტომ რომ იმას უხდებოდა ის გრძელი თმა. ამიტომ ზოგჯერ არა უმეტესწილად მე ისე ვარ რომ მე ჩემი თავის უფრო მჯერა და იმ ჩემი გაკეთებული სიჯე სხვამ რომ მითხრას რომ აი ეს არ ვარ გოდა და ასე შემდეგ და ეს უთხარი ზუსტად არა მე ეგეთი რაღაცა გამიგია ზუსტად ესე მომხდარა ამიტომაც ეხა მაგალითად მე თუ შენი შემშურდა ხო რაღაც გააკეთე კარგი და შემშურდა ხო შემიძლია რომ იმას არ შევაქო და მე შენ ისე არ გააკეთო მაგალითად და გადაიფიქრო რომ აი ეს შენ კარგი გგონია მაგრამ მე გეუბნები რომ ცუდი და შენც დაგაჯერო რომ ცუდია თქო და არაგენაცალე მირჩენია რომ მართლა იყო კარგი და რატომაც არ უნდა ვთქვა თქო. ესეთი ამბები ცვიფასები. ხო, იმაზე, იმიტომ რომ რაზე მოუყევი ეს ამბავი კექსის თუ რაც გავაკეთე გუშინცი. ეს ვიგმე 600 ვარში 4. ვარგა? ბიჭო, შენა თქვი 4 ბორბალი 400 ლარი დამიჯდებაო თუ რამეო? არა, ბორბალი კი. დისკებიან. ხო და ეს არ ვიცი. ხო, გოდეს ის უხარო და რომ იქო მოეწონათ რომ ჩემი კექსი რომ გავატანე. მაგას მოვაყოლე იქ. იგამბა. 10 წუთი. წავედი. გავიქეცი მე მოვალ საღამოს კიდე რამით. აბა, დროებით ძვირფასებო, ბედნიერი და მშვიდობიანი დღე ყველას.